მოგესალმებით, მე ვარ გიორგი სარაშვილი და თქვენ უყურებთ ტოპ 5-ეულს. ტოპ 5-ეულის ფორმატი ოდნავ შევცვალეთ. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ტოპ 5-ეულში რომელ ავტომობილებზეც ვისაუბროთ, იმ ავტომობილებს განახევთ. ტოპ 5-ეულში მოხვდება ის ავტომობილები, რომლებიც ტესტ დრაივში ვერ მოხვდებიან სხვადასხვა მიზეზების გამო. ამიტომ ჩვენ ვზრუნავთ ჩვენ მილიონიან აუდიტორიაზე და ყველა მაყურებლისთვის ვცდილობთ, რომ გადავიღოთ სასურველი ვიდეო. დღევანდელ ტოპ 5-ეულში თქვენ ნახავთ ჰიბრიდებს 8000 პლუს მინუს დოლარის ფარგლებში, ყველაზე პოპულარულებს საქართველოში. მაგიტომ ჩვენ ჩამოვედით კავკასიის ავტოიმპორტის ტერიტორიაზე, მოვილაპარაკეთ და გადავწყვიტეთ, რომ ტოპ 5-ეული უნდა ჩაგვეწერა აქ, მათ ბაზრობაზე. დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე, კოვიდს გულისხმობ, ხალხს არ უნდა გარეთ გასვლა, შეკრებები აკრძალულია და კავკასიის ავტოიმპორტმა შექმნა ესეთი თავისი ბაზრობა ტერიტორია, სადაც თავისივე დილერებს შეუძლიათ მოიყვანონ ავტომობილები გააჩერონ სრულიად უფასოდ. ანუ ვინც კავკასიის ავტოიმპორტიდან მანქანას ჩამოიყვანს ამ ტერიტორიაზე, ამ უზარმაზარ ბაზრობის ტერიტორიაზე, შეუძლია გააჩეროს დატოვოს უფასოდ ავტომობილი. თუ თქვენ დრო არ გაქვთ, ყოველდღე იაროთ ამ ტერიტორიაზე, ბაზრობაზე, ან ცხოვრობთ თბილისში, ან რუსთავში, ან სადმე სხვაგან და ფიზიკურად სხვა საქმით ხართ დაკავებულები, არც ეგ არ არის პრობლემა. კავკასიის ავტოიმპორტი გთავაზობთ გაყიდვების მენეჯერს, რომელიც მიხედავს ამ ავტომობილს, გაგიყიდის, დაგიკავშირდებათ, რაი მყიდველი არის, ჩამოხვალ და გადააფორმოთ თქვენ მანქანას, ან უბრალოდ გასაღებს ესვრით მყიდველს. ეს უზარმაზარი ბაზრობა არის რუსთავში, რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომის მოპირდაპირე მხარეს, აი აქედან ჩანს ჩვენი სიამაყე იქით. და რა თქმა უნდა, რუსთავიდან არ მისული სოკარის ბენზინ გასამართ სადგურამდე. ეხლა უკვე შეგვიძლია გადავიდეთ ჩვენ ტოპ 5-ეულის ავტომობილებზე, გავიაროთ ამ ტერიტორიაზე, ნახოთ სასურველი მანქანები და გადავიღოთ ვიდეო. მეხუთე ადგილზე გავიყვანოთ Hyundai Sonata, თუმცა ამას თქვენ ხედავთ, არ ვიცი, მაქედან აკვირდებით თუ არა და შეამჩნიეთ თუ არა, ეს ჰიბრიდი არ არის. და რა თქმა უნდა, არ არის ჰიბრიდი, იმიტომ რომ მოვედით ჰიბრიდამდე, სანამ მივედით, წაიყვანეს, ანუ გაიყიდა. მე უთხარით, რომ რაღაცის გადაღება გვინდა, თუ შეიძლება მეთქე. კიო, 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 მოვიყვანო ეხავე და წავიდა. ამიტომ ჩვეულებრივ სონატას განახევთ. ეხა ეს ისეთი განხილვა არ არის, რომ რაღაცა ცადა დედამიწა იყოს და რაღაც ინფორმაცია მოგაკლდეთ და შეგვიძლია პირდაპირ ჩვენი მოსაზრება გამოვხატოთ Hyundai Sonatasთან დაკავშირებით. ესე იგი, Hyundai Sonata რატო გავიდა მეხუთე ადგილზე? მარტივი მიზეზის გამო, პოპულარული არის, უკვე მიხვდებოდით, იმიტომ რომ ჩვენ ტოპ 5-ეულში მოხვდა, მაგრამ მეხუთე ადგილზე იმიტომ გავიდა, რომ რაღაცა თავის მინუსები აქვს, ხალხი რაზეც წუწუნებს, აი ძრავები არ მოწონთ ხოლმე და აქედან გამომდინარე იმ პოპულარობას კარგავს. ვიზუალურად ეხა მე პირადად, აი გვერდზე კია აყენია, კია უფრო მომწონს, ეხა ამ შორის ეგეც იყო ერთ-ერთი მიზეზი, თუ რატო გავიდა მეხუთე ადგილზე. წარმოდგენა რო შეგვექნას მომენტ, ვისაც ევასება Hyundai იმათვის ერთ-ერთი იგივე, ანუ Hyundai-ს ესეთი დიზაინი უკვე მოსული პუნქტია, ძალიან ბევრი გვხვდება, ხშირად გვხვდება ეს გამოწეული ეს მთავარი მონიტორი და ეს ბარი. ნორმალურია, სხვათაშორის Hyundai-ს სალონები, ინტერიერი მე მომწონს, მომწონს უგუნსხობ იმას, რომ კარგი არის, ანუ ყველა ერთმანეთს გავს, მაგრამ ნორმალურია, ცუდი არ არის, რა რაღაცა რო ავიღოთ კონკრეტულად, რომ ეს არ მომწონს, ეგეთი არ აქვს. სივრცეს არის, იგივენაირია ზუსტად ჰიბრიდის და სივრცეს, რა ვიცი, არუჩივის არავი. უკან სავარძლები ნორმალურია, კომფორტულია, ხალხიც ეტევა, არ არის აქაც გადატიხრული უკან ადგილი, ამიტომ არ არის ცუდი მანქანა მეხუთე ადგილისთვის. აქვე შეგახსენებთ, თუ ფასი მოგვთვალთ თვალში დადებული, მაგ ფასს ყურადღება არ მიაქცეთ, აქ სავაჭრო ფასები არის, ან ზოგადად თქვენ თუ არ მოგწონთ საქართველოში ავტომობილების ფასები, ბაზრის ღირებულებას თუ არ ეთანხმებით და გინდათ უფრო იაფად და თქვენ იტკინათ, რომ გააკეთოთ ავტომობილი, გააკეთოთ, იმიტომ გულისხმობ, რომ ყველა იაფად ყიდულობს ამერიკაში დაზიანებულს, ჩამოდის, კეთდება. უკვე ვინც ეს თქვენ მაგივრად გააკეთა, აი ჩამოიყვანა ტიპმა, დამტროული გააკეთა, რა თქმა უნდა, აქ ლოგიკა ზუსტად იმაშია, რომ თქვენ არ წვალობთ და უფრო მეტი ხდით უკვე გაკეთებულ ავტომობილში. ამიტომ თუ გინდათ, რომ ცოტა თანხაში ეკონომია გააკეთოთ, დაზოგოთ, თქვენით უნდა ჩამოიყვანოთ, ელოდოთ, თქვენით უნდა გააკეთოთ და რაღაცა, ნუ, იმ თანხას დაზოგავთ. ამისთვის ძალიან მარტივად შეგიძლიათ კავკასიის ავტომარკეტიდან გადაინაცვლოთ კავკასიის ავტოიმპორტში, შეარჩიოთ თქვენი სასურველი ავტომობილი, ჩამოიყვანოთ და გააკეთოთ თქვენ და დაზოგოთ თქვენი თანხა. ან თუ გასაყიდად გინდა, ჩამოიყვანოთ, აქ უფასოდ გააჩეროთ, ჩააბარეთ გაყიდების მენეჯერს და გაგიყიდიან, დაგირეკავან, მიხვალთ, თუ ჩაგიტულიან, ნე, და წახვალთ სახლში ბედნიერად. მით უმეტეს კოვიდი არ შეგხვდებათ და სახლიდან გაუსვლელად შეგიძლიათ ყველაფერი აქ მოაგვარებინოთ ამ ხალხს. მეოთხე ადგილზე გავიყვანეთ Kia Optima ჰიბრიდი, რა თქმა უნდა. საქართველოს პოპულარულია, ძალიან ბევრი დადის ეს მოდელი ჰიბრიდების და არაჰიბრიდებით, ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ საინტერესო იქნებოდა თქვენთვის და ამ
ჩვენ top 5-ში მოახვედრეთ. ესე იგი, ვიზუალურად ესეც არის სედანის სტილის ლამაზი ავტომობილი. Ну, ლამაზი ცოტა გადატანით მნიშვნელობით ნორმალური ავტომობილია. ეხლა ვარსკვლავს ვერ ეთამაშება, მაგრამ სუდი ნამდვილად არ არის. ზომაც ისეთი აქვს, ადეკვატური, ადამიანური, ნორმალური მანქანის ზომა აქვს. პატარა არ არის, მოკლე არ არის, ჰეჯბეკივით შუაზე გადაჭრილი არ არის. უკანა მხარეს სხვათაშორისა საკმაოდ ნორმალურად გამოიყურება ვიზუალურად. კარგი ფარები აქვს, ისეთი თავისი შესაფერისი, ფასთან შესაფერისი ფარები აქვს. ერთის ყველაფერი არის ფასიდან გამომდინარე, ამიტომ თავის ფასში კარგი ავტომობილია. საბარგულის ნორმალური აქვს, კი, რაღაცეები ჩაეტევა ნამდვილად. პატარა საბარგულში ეს საბარგული არ გავა, ბევრი ნივთი ჩადება, ჩანთი ჩადება და ასე შემდეგ, რაც გვაქვს, ყველაფერი წეს უნდა ჩაიტიოს. შორგზაზე რომ მივდივართ ხოლმე, მაშინ რაღაცებს დებთ ხოლმე. სალონში ჩავხედოთ ჩვენ კიას, ესე იგი, კია სალონი შეიძლება რაღაც განსაკუთრებული არ იყოს, თუმცა ტორპედო ისეთი ფორმის არის, რომ გონია, რომ უზარმაზარ მანქანაში ზიხარ. რაღაც აი ეს ყველაფერი არის, ეს დიდად საკაიფოდ გამოყვანები. სხვა დანარჩენი არის რაღაც აი სტანდარტული, რა, ამაზე ბევრი ნაფიქრი და ეს რაღაცა ტვინი არ უჭყვეტია არავის, იმიტომ რომ საშუალო ფენისთვის გათვლილი ავტომობილია ეს. ამიტომ რაღაცეები რომ გადაეკეთებინათ, შეიძლება გაძვირებულიყო თვითღირებულება ამ ავტომობილის, ამიტომ დატოვეს ესეთი როგორიც არის. უკან ნორმალური სავარძლები აქვს, სივრცეც კარგი აქვს. თუ რაღაც დეტალური ინფორმაცია გაინტერესებთ ამ ავტომობილთან დაკავშირებით, ტესტ-დრაივი გვაქვს გადაღებული, შეგიძლიათ გადახვიდეთ და უყუროთ მთლიან ტესტ-დრაივს Kia Optima-ზე. ესე იგი, მესამე ადგილზე გავიყვანეთ Toyota Camry. ძალიან პოპულარულია საქართველოში, მითუმეტეს ჰიბრიდები, აი ყველა ეგაწერია პირზე. რატო არ ვიცი, ჩემთვის ეს მანქანა არაფერს არ წარმოადგენს, თუმცა ეგ იმას არნიშნავს, რომ ეს ავტომობილი საინტერესო არ არის და მოთხოვნადი არ არის. Toyota Camry-ს სხვა ავტომობილებისგან განსხვავებით, სხვა ჰიბრიდი ავტომობილებისგან განსხვავებით, არის უფრო რაღაც სოლიდური, რატომღაც საქართველოში ისეთ სახელი დაიმკვიდრა, რომ უფრო სოლიდური არის ვიდრე ახლა Volt-ი და Prius-ი და ასე შემდეგ, თუნდაც Lexus CT200-ი, ეტყობა თავისი 4-კარიანი სედანის სტილის ფორმა რო აქვს შენარჩუნებული და განსხვავებული, რო შეხედავ რო არ ეტყობა, რომ ჰიბრიდია და ელექტრო ავტომობილი, ეტყობა მაქედან გამომდინარე უფრო რაღაც სოლიდური თვალით უყურებიან, ვითომ სოლიდური ავტომობილია. თუმცა ჩემთვის აი როგორ გითხრათ, რავი, არც იქით არის, არც აქეთ არის, რაღაც შუაშია გაჭხერილი, ბოლომდე არც ჩვეულებრივი ავტომობილი არ არის და არც ჰიბრიდი არ არის ჩემთვის. მოდი, ვიზუალურად დავიწყოთ შეფასება. ეს რაც მოუკევი, ვიზუალის ნაწილი იყო პირდაპირ ვიძახი. ძალიან მოთხოვნადი ავტომობილია საქართველოში, ბევრს ჩამოყავს, ბევრი ყიდულობს აქვე, არა მარტო ჰიბრიდებს, ჩვეულებრივი ზრავიანების კარგად იყიდება. ეს მხოლოდ იმას ნიშნავს, რომ ხალხს მოწონს ეს ავტომობილი. როგორც აუღნიშნე, ეს არ არის ჰეჩბეკის სტილის, ეს არის ჩვეულებრივი 4-კარიანი სედანის ვიზუალი აქვს ამ ავტომობილს და საბარგული ცალკეა. ესეთ ავტომობილებს ყიდულობენ ის კატეგორია, ვინც ოჯახს ეზრუნავს და სარბენა ჭირდება სახლისთვის. უზარმაზარი საბარგული აქვს, აი უზარმაზარი საბარგული აქვს ჰიბრიდებში, ზოგადად ამ ხელა საბარგულები არ არის ხომ, ხშირად არ გვხვდება, ამიტომ საბარგულს ძალიან დიდი პლუსი. გადავიდეთ ახლა სალონზე. ესე იგი, წინა მხარეს ახლა რო გითხრა რამე განსაკუთრებულს ხედავ მეთქი, მოგატყუებთ, აი პირდაპირ ვიძახი, მოგატყუებთ, არანაირი ნავარო ჩვენიც არ უნდა იყოს თქვენი Camry რაღაც აი ის ზე ტოპ ვერსია. მაინც არ არის ისეთი, რომ ვიღაცამ იფიქროს, რომ აი ეს ძალიან ზვირიანი მანქანაა, მაგრამ ცუდი ნამდვილად არ არის. მაგრამ კიდევ ერთი ყველაზე დიდი დადებითი მხარე ამ ავტომობილის, უკანა მხარეს პროსტა ნახეთ რამ ხელა სივრცეა. აი სივრცეა უზარმაზარი. ზუსტად მაგიტომ მოწონს ხალხს სავარაუდოთ, იმიტომ რომ მე ამყოლია და გეგმაშიც არ მაქვს შევიძინო, მაგრამ ხვდები რატომაც მოწონს. სივრცე აქვს, ცოტა სწავს, Toyota არის, ეგ თავის სახელით მაინც დინებით მინის Toyota. და ზუსტად მაგიტომ გავიდა მესამე ადგილზე, რომ გაყიდვები ძალიან კარგად იყიდება Camry საქართველოში. ესე იგი, მეორე ადგილზე გავყავს, ჩემი გემოვნებით Volt-ი. Volt-ი იმიტომ რომ უკვე ძალიან ისეთი შეხება გვაქვს Volt-თან, ვინც ჩვენ არხზე დიდი ხანია, ნახავდით რომ Volt-ის test drive-ი ძდევს, სოციალური ექსპერიმენტებიც Volt-ით დავდიოდით და ვიღებდით. ასევე ვლოგები ძდევს უამრავი, სადაც Volt-ით მოძრაობდით. ერთის უდეთ არხის მანქანა იყო, გადასაღები მანქანა იყო ჩვენი. Volt-ზე რა შემიძლია ვთქვა, ნახევრად ელექტროა, ჰიბრიდებში გადის ეს ავტომობილი, შეგიძლია დატენო და დენზე იარო, მერე როდესაც დაждდება, გადაირთვება უკვე ეს თავისი ელექტროძრავი გადავა თავის მეორე ძრავზე და საწვავსაც მოიხმარს. თუმცა სალონში ყველაზე პატარა არის ეს და მაგასაც ავხსნით. გარედან რაც შეეხება, ჩვენი იყო შავი, შავი ფერი ამ მანქანას უხდება, აგერ თეთრიც დგას. არც თუ ისე მკვლელ ვიძი არ არის თეთრი და ვერცხლისფერი, მაგრამ ნუ ნორმალურია ახლა ჰიბრიდებს ვინც ყიდულობს და ეკონომიაზე ვინც ფიქრობს, აუცილებელია რაღაც ბრუტალური იყოს.
ფორმებით, რა თქმა უნდა, ნუ ელექტრომანქანას წააგავს, მაღაზიაც ძალიან ბევრს საუბრობთ ხოლმე, ოდნავ განსხვავებული ვიზუალი აქვს გარედან ავტომობილებს, ექსტერიერი არის ხოლმე რაღაცნაირად თითქოს ელექტრომანქანისებური ექსტერიერი აქვს და დიზაინი. ასეთი სივრცე აქვს საბარგულში, უზარმაზარი არ არის, თუმცა ჰეჩბეკის სტილი რო არის, რაღაც ცოტა მეტი ნიუტი ჩადება შეიძლება. მომენად რა ქაურობა, უკვე დიდი ხანია აღარ ყავს ჩვენ ვოლტი. რა გითხარ, ხა მომწონს ამის სალონი, მომწონს. ან წინ როგორ ძიხარ, როგორ სატარებ, მომწონს. ეხა ეს კამები წინ მიწეულია და შეიძლება ზუსტად ვიჯდე ამ კონკრეტულ მომენტში, იმიტომ ჩვენი ავტომობილი არაა, მაგრამ კარგად ერგები საჭეს, აი კარგად მყუდროდ ერგები საჭეს. სიახლეს ვერაფერს ვერ გეტყვით, სალონი იგივე აქვს, როგორიც იყო ჩვენი ვოლტი. აქ შემიძლია ხაზი გაუსვა იმას, რომ უკან ორი სავარძელი გვაქვს, ანუ 4 ადგილიანი ავტომობილია. 4 კაცზე მეტი ვერ ეტევა, თუ კალთაში არ ჩავისვათ, სხვა ვინმე შეგვიძლია ჩავხედოთ. ჩვენი ჰიბრიდებიდან ყველაზე პატარა ადგილი აქვს ვოლტს. Ну, ეგ პრობლემა თუ თქვენთვის არ არის და უფრო ეკონომიური გინდათ, მაგ შემთხვევაში ვოლტს გირჩევდით ნამდვილად. რატოა გამორჩეული ჰიბრიდებიდან ჩვენი შევროლეტ ვოლტი და რატოა მეორე ადგილზე? თუნდაც იმიტომ, რომ ამის მთავარი დადებითი თვისება არის ის, რომ არის ელექტრო. ელექტროში გულისხმობ შეგვიძლია დავტონოთ და ვიაროთ. ელექტროთი ჩვენ დავდიოდით ჩვენი კონკრეტული ავტომობილი სადღაც 60-70 კილომეტრს, სრულიად დატენილზე ზაფხულში, ანუ თბილ ამინდებში და ზამთარში დაახლოებით 50 კილომეტრს. თუ დიდ მანძილებზე არ დადიხართ, ის 50 კილომეტრი შეგიძლია ძალიან იაფად გაიარო. სადღაც არ ნახევარი ორი ლარი გიჟდებათ, რომ ბოლომდე დატენოთ სახლში თქვენთან ეს ელექტროავტომობილი. ან თუ სადმე ისეთ ადგილას მუშაობთ, სადაც ეს სპეციალური და დამონტაჟებული სატენები არის, ჩარჯერები, იქ ხო საერთოდ უფასოდ შეგიძლიათ სამსახურში შეხვიდეთ, მან ავტომობილი დატოვოთ შეერთებული და იტენება, გამოხოთ, დაბრუნდებით სახლში სრულიად უფასოდ. და პირველ ადგილზე გავიდა Ford Fusion-ი. Ford Fusion-ზე test drive-ის გვა გადაღებული, ძალიან მოგწონს ეს ავტომობილი. Ну, ეხა ვენებს არ უჭერთ ამ მანქანის გამო, თუმცა ჰიბრიდებში ერთ-ერთი განსაკუთრებულია და გამორჩეული. თუნდაც თავისი ვიზუალით, თუნდაც თავისი ტევადობით, თუნდაც თავისი ზომით და ყველაფრით. აქაც არჩევანი გვაქვს, შეგვიძლია ავიღოთ plug-in-ი, როგორც არის Volt-ი, შეგვიძლია უბრალოდ ჰიბრიდი ვიყიდოთ ან ჩვეულებრივი შიდაწვის ძრავით. Ну, რა თქმა უნდა, ჩვენ ჰიბრიდებზე ხონდა საუბარი და plug-in-ი გვაქვს არჩეული, თუმცა აქაც არის პატარა სხვაობა. ამ ავტომობილის plug-in-ი მე არ მომწონს, იმიტომ რომ რეალურად რო დატენო ბოლომდე გადიხარ არაფერს. თუმცა ვისაც ეს ავტომობილები ყავს, როდესაც ვადარებთ ჩვეულებრივ ჰიბრიდს და plug-in hybrids, plug-in hybrid-ი სულ არ დატენო და საწვავით იარო, რატომღაც უფრო ცოტა სწავსო. ეგრე ამბობენ. ძალიან ცოტათი. მაგ ცოტაში რამდენად გიღირთ თქვენ უფრო მეტის გადახდა ავტომობილში არ ვიცი, თუმცა ეგ უკვე თქვენზეა. რა თქმა უნდა, plug-in-ები ოდნავ ძვირი ღირს. გავრცელებული მინუსი ერთი, რაც ვიცით ნამდვილად და დადასტურებით, ეს არის გადაცემათა კოლოფი, ანუ ძალიან ფაქიზი მოვლა ჭირდება, იმიტომ დედა ამის გადაცემათა კოლოფს რა ჭირდება მოვლა, როგორ უნდა მოუვაროთ, უნდა ჩავასხდეთ კარგი საუკეთესო ზეთი ჩვენ შემთხვევაში ვალვოლინი. თუ ვალვოლინს ჩაასხავთ და თავის დროზე შეცვლით, არაფერი არ მოუვა. ესე იგი, ამ მანქანაში რა მომწონს მე? მართლა სოლიდურად გამოიყურება ეს, შვენივრად გამოიყურება. ამ ჰიბრიდებიდან ყველაზე ლამაზი არის, ну, ჩემი გადმოსახედიდან Ford Fusion-ი. რო შეხედავ მანქანაა და რაღაცა ვიბრატორის ვიზუალი არ აქვს ნამდვილად, მაგაში დამეთანხმებით. მოდი ახლა ჩავხედოთ საბარგულსაც. ეს ერთი ყველაზე დიდი მინუსი, აი ეს არის ამ საბარგული. ანუ ფაქტიურად ვერაფერს ვერდებ ისეთი საბარგული აქვს. ანუ საბარგული არ გავთ ამ მანქანაში. არ აქვს მნიშვნელობა, რომ შეიძლება საბარგული არ გავთ. ერთი შიდაწვის ზრავიანს თუ შეიძლება, მაგრამ ეგ ჰიბრიდებში აღარ გადის უკვე. ამიტომ შიდაწვის ზრავიანები ნებისმიერი მანქანა შეგიძლია შეიძინო მახვაში, აი ნებისმიერი მეორადი. Ну, ჰიბრიდში კიდე ოდნავ უკეთეს სიტუაცია, ოდნავ დიდი საბარგული აქვს, მაგრამ ახლა საბარგული გირჩევნიათ თუ ეკონომიურობა, ეგ უკვე თქვენი გადასაწყვეტია. მაგრამ მე ისევ ჩემ აზრს უბრუნდები, რომ plug-in-ს არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, მე რო კიდულ და ჰიბრიდს ვიყიდე პირდაპირ. აი ზუსტად ამაზე ვსაუბრობ რა, რატომაც გავიდა პირველ ადგილზე Ford Fusion. ინტერიერი ხა აღიარო ყველაზე ლამაზია, ყველაზე კარგად არის გაკეთებული, ყველაზე ხარისხიანად, ყველაზე დახვეწილად და ლამაზად. პლუს მაგას, ეს ტოპ ვერსია არ არის, არ არის ტიტანიუმის ინტერიერით, არ აქვს აქ ღილაკები და ის ბოზობები, რომელიც ჰქონდა იმ Fusion-ს, რომელიც ჩვენ გადავიღეთ ჩვენ test drive-ში, თუმცა აი ეგ ყველაფერი არ აქვს, მაგრამ დანარჩენ ჰიბრიდებს მაინც ათი თავით მერჩევენ. ანუ ავტომობილში რო ზივარ, აი მომწონს, ანუ არაფერი არ მაწონს. მგონია რომ კარგ ზვირადღირებულ ავტომობილში ზივარ. ამიტომ, რავი, ჩემი აზრით იმსახურებს ნამდვილად ამ პოპულარულ ჰიბრიდებიდან პირველ ადგილზე რო გავიყვანეთ, რავი, თქვენი გემოვნებითაც შეაფასეთ მერე და უკან ჩავიხედოთ კიდე.
ულამაზესად გაწყობილი თავისი ტყავის სავარძლებით, თუნდაც ტყავი არ იყოს, სივრცე გვაქვს, ჭერი სიმაღლე, ნორმალურია სავარძლები, კარგად გამოიყურება, სხვა დანარჩენი უკვე, რა ვიცი, თქვენი გემოვნებით შეაფასეთ. ტესტ დრაივ ვიდეოს და შეგიძლიათ ნახოთ. ეს იყო ჩვენი ტოპ 5-ეული ჰიბრიდებზე. ხუთი საუკეთესო ჰიბრიდი ავარჩიეთ, რა თქმა უნდა, საშუალო ფასში. ჰიბრიდები არის უამრავი, არის ძვირიანები და არის უფრო იაფიანები. მაგალითისთვის მოვიყვან პრიუსი, იმიტომ არ ჩავსვით, ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ავტომობილი, იმიტომ ძველი ჰიბრიდი პრიუსი უკვე არავის აღარ ჭირდება, ახალი იმდენად ძვირია, რომ აზრი აღარ ქონდა ამეების ჩასმას. თელი დღე ვიარეთ ამ ტერიტორიაზე, კავკასიის ავტომარკეტის ტერიტორიაზე, უკვე მზეც ჩადის, დავათვალიერეთ ყველა ავტომობილი, რაც კი შეიძლებოდა, ფასებიც გავიგეთ კიდევ ერთხელ, გავიგეთ სტატისტიკა, თუ როგორ იყიდება სატმიდის, როგორ მიდის ამერიკაშიც, რომ გაძვირდა, გაიაფთა, ან ყველაფერი გავიგეთ. ასევე მომავალი ტოპ 5-ეულისთვის რაღაც ავტომობილები შევათვალიერეთ, დავათვალიერეთ. თქვენ დააკომენტარეთ, რის ტოპ 5-ეულს იხილავდით, ჩვენ რა თქმა უნდა ჩამოვალთ და გადავიღეთ მომდევნო ტოპ 5-ეულს. მე ვარ გიორგი სარიშვილი, თქვენ უყურებთ ტოპ 5-ეულს, დროებით, მომავალ შეხვედრამდე.